შეგვიძლია კიდე გემსახურება დაგეტან ვიდრე გზაში. დიდი მადლობა თქვენი მსახურებისთვის, დიდი მადლობა აუტეხელობისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესეთი მართლაც სიამაყის საშუალებას გვაძლევთ ყოველ ჯერზე. სპორტულ აქტივობებში მათი ჩართულობა არის უდიდესი мотиваცია პირველ რიგში მათთვის და თითოეული ჩვენთაგანისთვის, ვინაიდან ჩვენ მოწმენი ვარ წლების განმავლობაში ჩვენი ბიჭების წარმატების როგორც ძლიერთა თამაშებზე, ისევე საზღვაო ქვეითა თამაშებზე და წელსაც ამ დიდ ღონისძიებაზე იმედი გვაქვს, რომ ტრადიციულად ბევრ ოქროს ჩამოიტანენ. მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი ჩვენი мотиваციისთვის. მომზადეთ აქ საქართველოში, როგორც ჩვენგანი ვარ სხვადასხვა კატეგორიებში, რა თქმა უნდა, და სხვადასხვა მიმართულებით. მე პირადად მომზადებოდი შაშხანის როლაში, პლუს ბირთვის კრა და როუმინგი. მოლოდინი ის არის, რომ ჩამოვიტანთ მედლებს